ან საერთოდ ნაწილსამი, ან საერთოდ სულ ვარდისფერი, რა გითხრათ მაგალითად ლურჯი, წითელი, ყვითელი რო ჩაიცვა ქვემოდან და ისე სულ თითქმის ვარდისფერი რო გქონდეს. კარგით, მოდით შევაფასოთ. მაგალითად მე ძალიან მომეწონა, მე დავწერ ხუთიანს, მე ორიანს, რადგან დიდად არ მომეწონა. მე რა ვიცი სამიანს დავწერ. შენ დაიმსახურე ისევ 10, ანი როგორც ემილი. ჩვენ ერთნაირი ისინი გვაქვს, ნეტა ვინ მაიგებს. ვინ გავარდებაზე. შემდეგი, მე ძალიან ნერვიულობ. გამარჯობა. მე როგორც ხედავთ, როგორც თქვენ თქვით, ისე ჩავიცვი. მაიკაც მაქვს მთლად ვარდისფერი, უფრო მეტი ვარდისფერია ვიდრე ყვითელი. ვარდისფერი ქვედა ბოლო სავით. შემოსაცმელი პატარა კაბა. და ჯინსები ლურჯი. სათვალეები არ არის მნიშვნელოვანი, მაგრამ წარმოგიდგენთ, ჩემი მოდა დიორია. ვარდისფერია და თავზე გასაკეთებელიც ვარდისფერია. მე მაგალითად აი კიდე რაღაც ხელზე რომ მაქვს იგივე ყვავილიც ვარდისფერია. მე მაგალითად ყველაფერი მოწონს, ავარჩი ეგრევე სტილი, ძალიან სწრაფად რადგან გადავხედე უცბად და ძალიან მომეწონა. ეს რა ვიცი, კაია. ხო, მართლა კაია თან ძალიან. კაი, მე ისე დავუწევ, ამას დავუწერ ხუთიანს. ანუ ძალიან კარგი მინუსი აქვს, მარტო ერთი რომ ყვითელი მაიკა აქვს, ამიტომაც მე 4-ს. მე კიდე დავუწერ, რა ვიცი, 3-ს. გილოცავ, შენი მიიღე ყველაზე მეტი ვარსკვლავი. რამდენი ნეტა? უი, რამდენი მართლა? მე ხუთიანი, აი ტვინი ამოძრავეთ რა მათემატიკოსები ხომ ვაიმე ბევრი ხანი რო არ იციან, არ ვიცი რა, აი მათემატიკა კარგი. მართლა. კაი, მე დავწერე ხუთიანი, შენ დავწერე ოთხიანი, შენ დავწერე ორიანი. რამდენი გამოვიდა 5 + 4 არის 9 + 2 არის თუ 3 დავწერე შენ. 3 ან 12. შენ მიიღე 12. კარგით, ახლა კი გამოვავლენთ, ვინც კი გავარდა სამწუხაროდ. კაი, გავარდა. მე? არა, გაიწიე გოგონი. მე? დიახ, თქვენ გავარდით, დიდი ბოდიში. ბოლო სიტყვები უთხარით ვიდეოს. მე მინდოდა ძალიან მონაწილეობის მიღება. მონაწილეობა მივიღე, მაგრამ ბოლომდე ვერ გავედი. ამიტომაც მე გადავდივარ გვერდით, ანუ ჩემს მეგობრებთან, იგივენაირებთან, აქ მეგობრები შევიკრიბეთ და შევედით, რომ ერთმანეთს არ გვაჩხუბინებინა, რადგან უცხოები თუ ვიქნებოდით სულ ყველა ვეჩხუბებდით, არა ეს მე უნდა ავიღო და ეს, ნუ მოკლედ გამოიწერეთ და აფოლოვეთ ეს არხი, როგორც იცით, აი ესენი, აი ეს ეთ გოგონა ემი, მთავარი პერსონაჟი, ეს კიდე ენი ყველაზე მთავარი პერსონაჟი, რადგან ყველაზე ლამაზია. კარგით. ნახვამდის და აფოლოვეთ ეს არხი. გოგოებო, იცით რა უნდა გითხრათ? 1000 წასასმელები იყო, ხო? კარგით, შემდეგი თემა არის თქვენებური სტილი. ანუ რამე ლამაზად უნდა ჩაიცვათ პრინცესასავით, არა მართალია. უბრალოდ გასასვლელად, სადმე რო გადიხარ, მაგალითად გავედი გარეთ სასეინოდ, აი ეგრე უნდა ჩაიცვათ. დიახ. გახსენებთ, რომ ფინალური რაუნდი არ არის ჯერ. უბრალოდ ზოგი ერთ დღეს ვიმფრეში, თუ დარჩება 4, მაგალითად თალისამა შოუდაუნში 4 რჩება, მერე კიდე ერთს აგდებენ და მაგ სამიდან ირჩევენ. ეგრე არ გვექნება, ფინალისტი დარჩება ბოლოს. და ვინც მარტო ორი ადგილია, პირველი ადგილი დიახაც მიიღებს ერთ-ერთი თქვენგან, მეორე ადგილს კიდე ისე ერთ-ერთი თქვენგან. ნუ მოკლედ ეხლა ძალიან საშიში, რადგან მე ერთი რომ გავარდება, მერე ორი ხო დარჩება. დიახ. მერე მაგ ორიდან ერთი უნდა ავირჩიოთ ფინალისტი და ეგაა ძალიან ძნელი, რადგან უფრო ფინალურში ყველას ვიღაცას სწყინის რა, მხვდებით ხო? დიახ. კარგით, მაშინ ეხლა გექნებათ თქვენ როგორც გითხარით იმის თემა რო გასახლელი. ხო და ახლა კი შეგიძლიათ ფემი ჩავკეხი. შეგიძლიათ შეიცოთ. კაი. ნაწილ 4-ში დაგებრუნდებით, რადგან დრეს თუ იმფრესი ძალიან გრძელია.